დაბინძურებულიდა გადათხრილი ურეკის სანაპირო ზოლი პრეზიდენტის დაკვირვებიდან ორი კვირის შემდეგ ადგილობრივები ამბობენ, რომ ბულვარის გასაშენებლად სამუშაოები ჯერ ისევ არ დაწყებულა. მათი მტკიცებით სამუშაოების ნაცვლად ადგილზე მხოლოდ ადგილზე პირიქით ტერიტორია კიდევ უფრო დანაგვიანდა და განადგურდა. დაახლოებით 2 კილომეტრიანი ბულვარის მშენებლობა ჯერ მხოლოდ 300 მეტრამდე სანაპირო ნაწილის მოხრეში შემოიფარგლება. ადგილზე ერთი ტრაქტორი მუშაობს, რომელიც დღეს მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ გამოჩნდა. შეგახსენებთ, რომ ორი კვირის წინ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ურეკში ბულვარის სამშენებლო სამუშაოები დაიწყებოდა. მიშარო იყო ჩამოსული, თქვა რომ ბულვარი გაიხსნება, მაგრამ შემდეგ იმის შემდეგ ხან ერთი ტრაქტორი მოდის, ხან ერთი მანქანა მოდის, გადათხარეს პლიაჟი იმისთვის, რომ დამსვენებლებმა გზაყვალეობნიო და წავიდნენ ან ბათუმში, ან სადმე. ასე მდგომარეობა ახლა ერთი ტრაქტორი მუშაობს, თვითონაც კარგად ნახავდით მაგას. მეტი არაფერი არ კეთდება მათ. შენებლობა სულ არა, დაფუგნეს, მიფუგნეს, მოფუგნეს და დატიეს. ზღვისფერი დაკარგული აქვს ელფერი. დამსვენებელი რო შემოვიდეს, პლიაჟზე ვერ გავა. გასუფთავდა პლიაჟი, ამაღლდა ბულვარს აკეთებენ და ხალხს შეუძლია მოვიდეს თავისუფლად და დაისვენოს და გაერთოს.